Santos, pelo Balu que você está. Moguer se nemá to trávali gamotrova, sabem se o fontan da kaušire, vita aris magali, inviácia da, e srom, toki, inviácia, xena čunda. Hangzuli, periódico gamalo baši, magal, mačo e nebluze, a man šeizva, uak ofiti šemo saulianova, e gretodo vili, uak ofiti šemo saulianova, mokces. Tumca, a mi scina pirove bi, kide je otkalo aksene, va aradis, adganac, erunuli banki, romaj, pasok zgebelija, moguer se nemat. Monetaru politika ze, საკმაოდ კაცრულ მონეტარულ პოლიტიკას ახორციელებს ბოლო ორი წელი არ არის თქვა სიმპტომატური იქიდან გამომდინარე რომ ეს იყო კრიზისული წლები რომელიც გამოწვეული იყო კოვიდ პანდემიით და აქედან გამომდინარე ვერ მოხერხდა ინფლაციის მიზნობრივ მაჩვენებლებზე დაჭერა საპენსიო ფონდის მუშაობა ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ის გამოწვევა ხანგრძლივ პერიოდში მაღალი ინფლაციის დონე არ არის მოსალოდნელი შესაბამისად ამ მხრივ მეტნაკლებად დაცული გვაქვს ის დანაზოგები რომელიც აკუმულირებული არის საპენსიო ფონდში.